საქართველო მრავალფეროვანი ქვეყანაა, როგორც ვიცით. წლების განმავლობაში ჩვენ საუბრობთ მთის რეგიონებში ტურიზმის განვითარებაზე და ამავე დროს აღნიშნული ტურიზმის მდგრადობაზე, სიცოცხლის უნარიანობაზე, თუმცა ჩვენ არ გაგვაჩნია ცალკე სტრატეგია იმისათვის, რომ გავყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ გეგმას, რომელიც 5 წლის მერე იქნება, 10 წლის მერე თუ კიდე უფრო დიდი ხნის მერე რაღაც მიზნამდე მიგვიყვანს. ამისათვის ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი დღესაც, თუმცა ადამიანური რესურსი ნამდვილად არსებობს და შეგვიძლია გამოცდილება გადავცეთ ახალგაზრდებსაც, მაგრამ პირველ რიგში რაც გასაკეთებელია, ეს არის დაიწეროს და შემდეგ განხორციელდეს მცირე სტრატეგიული გეგმები. ვერანაირად ვერ განხორციელდება ეს ყველაფერი, თუ არ გვექნება ძლიერი ეკოტურისტული ბაზები და განვითარებული აგროტურიზმი. ამაში ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ მოსახლეობა სრულიად მომზადებულია, გარკვეულწილად ისინი მომზადებულები არიან და საქართველოს ბევრ რეგიონში მოსახლეობა იმდენად მოტივირებულია, რომ სულ ოდნავ დახმარება ჭირდებათ და გამოცდილების გაზიარება, ოდნავ კვალიფიკაციის ამაღლება იმისთვის, რომ ინტენსიურად ჩაერთონ აგროტურისტულ ბიზნესებში. მცირე ბიზნესი არის სწორედ ის, რომელიც დაეხმარება რეგიონებს მიაღწიონ ეკონომიკურ აღმავლობას. მცირე ბიზნესის ერთობლიობა სამომავლოდ გადაარჩენს მთის რეგიონებს. თუ სწორედ დავსახავთ მიზნებს და შევასრულებთ, დარწმუნებული ვარ, რამდენიმე წლის მერე, თუნდაც 10 წლის მერე, იმდენად მაღალ დონეს მივაღწევთ ხარისხობრივად, რომ თამამად შეგვეძლება გაუტოლდეთ, აი, როდესაც უვედრებით ევროპის ტურიზმ და ჩვენი ხარისხი, როგორც მომსახურებაში, ისე სერვისის მიწოდება იქნება ეს თუ პოზიციონირება სხვადასხვა ქვეყნებში ტურიზმის, ნამდვილად იქნება მაღალ დონეზე და არ მოგვიწევს თავის მართლება ყოველწლის.